გაეროს საქართველოს წარმომადგენლობის ნიუ-იორკის ოფისში საქართველოს პირველი ლედი ამერიკაში მცხოვრებ და მომუშავე ქართველ ექიმებს შეხვდა. Sandra Roelofs-ის ინიციატივით თებერვალში ვაშინგტონში უნდა ჩატარდეს კონფერენცია, რომელზეც განიხილება საქართველოს ჯანდაცვის სისტემასთან ქართველი ექიმების თანამშრომლობის საკითხები. Სავარაუდოდ შეერთებულ შტატებში მომუშავე ქართველი ექიმების მონაწილეობით საქართველოში ოპერაციები ჩატარდება. ასევე იგეგმება რეზიდენტურის გავლის მიზნით თბილისიდან შეერთებულ შტატებში ექიმების გამგზავრება. Საქართველოდან ვინც აქ მუშაობს, მოღვაწეობს, გინდა ინსტიტუტში, გინდა რომელიმე უნივერსიტეტში ასწავლის, ან მუშაობს თვითონ რომელიმე კლინიკაში. ჩვენ შეგვიძლიათ ჩამოვიყვანო საქართველოში, ტრენინგები ჩავატარებინო, ოპერაციები გავაკეთებინო. ასევე შეიძლება სტუდენტები და ახალგაზრდა ექიმები ან ექთნები გადმოვიყვანოთ აქ რეზიდენტურას და სტაჟირების პარკლებში აქ ვამუშაოთ და მგონი ეს იქნება ძალიან დიდი თანამშრომლობის დაცხება. კონფერენციისთვის ძალიან საინტერესო საკითხები განვიხილეთ. ყურადღება უნდა გამახვილდეს საქართველოს ჯანდაცვის სისტემის მნიშვნელოვან საკითხებზე. საქართველოსთან 1996 წლიდან თანამშრომლობდა ამერიკაში 22 ქართველი ექიმი უკვე წამოიყვანე 1-2 წლიანი დამატებითი ტრეინინგისთვის. მათ შეუძლიათ დიდი როლი ითამაშონ ქართული ჯანდაცვის სფეროს განვითარებაში. ქართველ ექიმებთან მომავალშიც აქტიურად ვითანამშრომლებთ.